არის ჩვენს პრაქტიკაში ესეთი საქმეები, რომელზე მუშაობის დროსაც ფიქრობთ, რომ ადამიანები სიცოცხლე გადავარჩინეთ. მე ვეხმარები იმ ადამიანებს, რომლებსაც ფიქრობ, რომ ჩემი დახმარება ჭირდებათ და ხშირად ვფიქრობ, რომ სხვას ჩემს გარდა ამ დახმარების გაწევა არ შეუძლია. ამ ყოველფერს არ ვყურებ ისე როგორც რაღაც სამსახურებრივ ვალდებულებებს და ამას იმიტომ არ ვაკეთებ, რომ ეგ სამსახურებროდ მევალება. ანუ იმიტომ ვაკეთებ, რომ მე ვთვლი საჭიროდ, რომ ასე არის გასაკეთებელი. ვიზდებოდი 90-იანი წლების გარემოში, სადაც უკანონობა იყო ბევრად უფრო მეტად საზოგადოებაში და ბევრად უფრო მეტად პატივსაცემი ამბავი, ვიდრე კანონის მორჩილება. კვირაში ერთი დღე მაინც, როცა სკოლაში მივდიოდით დილით, ყვებოდით ახალ ამბავს კიდევ ერთ მოტაცებულ გოგოზე, როგორ მოიტაცეს, რანაირად მოიტაცეს. მე ხედავდი ქალებს, რომლებსაც ჭირდებოდა დახმარება და ვერავინ ვერ ეხმარებოდა. ხარავდი ძალადობას ქალების მიმართ და ჩემთან ძალიან ახლოს ხდებოდა ეს, ჩემს სამეზობლოში ხდებოდა. გოგონას, რომელიც მე ვიყავი მაშინ, როცა ამ პროფესიას ვირჩეოდი 16-17 წლის, რაღაც დახმარება მჭირდებოდა, რაღაცა ძალა მჭირდებოდა საკუთარი თავის დასაცავად, იმიტომ რომ არ მომწოდა ის წესები, რომელიც იყო, ხო? არ მინდოდა ვინმეს მოვეტაცე, არ მინდოდა რომ ვიღაცას ჩემზე ეძალადა, მინდოდა რომ მე სწავლა. პირველი ალბათ, როდესაც ამ პროფესიას ვირჩეოდი, იყო ის, რომ შემძლებოდა საკუთარი თავის დახმარება. და როცა ეს მარტივი გახდა ჩემთვის, მე უკვე თავისთავად გარდაიქმნა სხვა ადამიანების დახმარებისკენ. მას არასერიოზულ დამოკიდებულებას რაც შეეხება, ეს უფრო ალბათ კარიერის დასაწყისში ყოფილა, როდესაც რაღაც ატომას ადამიანებს წარმოუდგენიათ, რომ საქმის გამკეთებელი კაცია, ასე რაღაც ასაკიანი ჭაღარა შერეული და ხიპიანი კაცი უნდა იყოს. ეხლა აი რაღაცა პატარა გოგო რომ მოვიდა აქ, რაღაცა ქუსლებით, ეს რას გაგიკეთებს და ეს რისი გამკეთებელია? და ამ სკიცებაც პარალელურად გიწევს. ანუ პარალელურად გიწევს იმ სკიცებაც, რომ სერიოზული ხარ, პროფესიონალი ხარ და შენ საქმე შეიძლება იმას ბევრად მეტი გაგეგებოდეს, ვიდრე რაღაც მამაკაც რომელიც ასე გამოიყურება. თანდევია ეს ერთგვარი, მაგრამ გარკვეული პერიოდის შემდეგ ეხა იქმნება ხო რაღაცა კონკრეტული ავტორიტეტი, ასე ვთქვათ, რეპუტაცია, სამსახურებრივი რეპუტაცია. როდესაც ბავშვი კი ყובה გაუპატიურების ამბავს და ბავშვი კი ყובה მასას სქესობრივი ძალადობის ამბავს, ყოველთვის არის ტრავმული ხოლმე და მასეთი პროცესების დროს სულ რაღაც დამამშვიდებელი წამლების უნდგას სასამართლო დარბაზებში. ყოველ ჯერზე არის რაღაც ძალიან ურთულესად მოსასმენი და გადასახარში ამბავი, რომელიც დიდი ხანი არ განებებს თავს და მე ფიქრობ ამაზე, გიტრიალებს და არ თითქმის არასდროს არ გავიწყდება. ანუ ყველა საქმე მახსოვს და ყველა ბავშვი მახსოვს. ხანდახან მეკითხებიან ხოლმე, რომ აი რაღაცას ძიმე ისტორიას რომ ვუყვები, ქართველები იყვნენ, ან რაღაც მეორე ის არის, რომ აი ქართული მაგას არიზამს. იზამს კი, ქართველებიც არიან, არაქართველებიც არიან, მაგას დიდი მნიშვნელობა აქვს, ადამიანი ადამიანია. ის ადამიანები, რომელთაც წინამდებში ჩვენ გამოვდივართ და რომლების დაპატიმრებასაც თქვათ და ხშირად სამუდამო პატიმრებასაც ასეთ დაჟინებით ვითხოვ და ყველაფერს ვაკეთებთ ამისთვის, ანუ მათ არაკლიათ არც გავლენა, არც ფული და არც არაკეთეს ინდისირება იმისთვის, რომ თქვათ დღეს ხვალ ან უფრო მოგვიანებით გამოიყენონ ეს ყველაფერი ჩემს წინააღმდეგ და რაღაცა კონკრეტული საფრთხეები შემიქმნან. არ მეშინია, ანუ ეს გააზრებული მაქვს, არც ერთი მოძალადე კაცი სინამდვილეში არ არის რამე მამაცი და რაღაცა განსაკუთრებით საშიში, ყველა არის მშიშარა. ეს ყოველთვის ასე ახლმე და ასე აღმოჩნდება ბოლოს. საქმე როცა იწყება, ანუ ხშირად არის შემთხვევა, როდესაც მარტოც კი ვერ მოდიან ჩემთან და ვიღაცა ჭირდებათ, რომ მოიყვანოს და მის გვერდით იყოს, იმიტომ რომ ეს წლების განმავლობაში განცდილი ძალადობა თავისთავად აისახება ადამიანის ფსიქოლოგიაზე, მის თვითრწმენაზე, მის ბრძოლის უნარიანობაზე. და შეიძლება დედას მოყავს, მეგობარს მოყავს, ვიღაცას მოყავს და რაღაცა იწყება ეს საქმე. ჩვენ არა თუ რაღაც სამართლებრივ დახმარებას უწევ, არამედ ესაუბრები თავის უფლებებზე, აძლიერებ და ხედავ ნელ-ნელა ეს ადამიანი როგორ იბრუნებს საკუთარი თავის რწმენას. შეიძლება აპატიოს კიდეც იმოძალადეს, შეიძლება რაღაცა აკლდეს საქმეს და ვერ დაისაჯოს ის მოძალადე ისე როგორც უკვე დასჯილიყო, მაგრამ თუ იმ ქალმა, რომელსაც მე ვიცავ და რომთან ერთადაც ამ ბრძოლაში ვარ, დაიბრუნა საკუთარი თავის რწმენა და ისწავლა, რომ კიდევ ერთხელ როგორ არ უნდა დაჩაგროს ვინმე, ჩემი საქმეს ვთვლი, რომ გაკეთებულად ვთვლი.